ველოდებით შემდეგ გაშრობას და შემდეგ დაიტანება დეკორატიული ლესვა. ის გენაცვალე კაი ფერიანი. ხო, მშვენიერი. კომპანია Aqualine-მა დაასრულა აუზის მოპირკეთება. დღეს ვიწყებთ ტექნიკური ოთახის აღჭურვას. ვამონტაჟებთ იტალიური დაბის ფირმის წყლის ტუმბოს, ასევე ვამონტაჟებთ გემაშის ფირმის 450 მილიმეტრიან დიამეტრის აუზის წყლის ფილტრს და კიდე ჩავაყენებთ დღეისთვის სამსაფეხურიან კიბეს. ტექნიკური ოთახის დასრულების შემდეგ მოვახდენთ აუზში წყლის გაშვებას. დღეს უკვე შეგვიძლია გადავიდეთ მთავარზე, რადგანაც დაკაბელებულია უკვე ყველაფერი, დავაყენოთ IP კამერები. კერძოდ ეს არის 1.3 მეგაპიქსელიანი IP კამერა ინფრარედით, ანუ ღამის ხედვითაც, და ეს კამერები დგება სახლის პერიმეტრზე, ანუ ყველა მხარე იქნება დაცული. ეხლა ჩვენ ვხედავთ პირდაპირ ერთ-ერთი კამერის დაყენების მომენტს უშუალოდ, რომელიც მიმართული იქნება აუზისკენ. მოკლედ აუზი, შემოსასვლელი ადგილი და ყველა ოთხივე კუთხე გამოჩნდება. რაც შეეხება ჩამწერს, ჩამწერი მოწყობილობა არის ოთხარხიანი, NV არის სპეციალური, რომელიც 24 საათიანი მუშაობით არის და ჩაწერის მინიმალური ლიმიტი გვექნება ერთი თვე. ყოველი ერთი თვის მერე ხელახლად მოხდება ჩაწერა უკვე. ანუ შეიძლება ითქვას, ამ კამერებით უკვე გვაქვს ოთხი თვალი და სახლიდან ვაკონტროლებთ უკვე შიგნიდან გარეთ რა ხდება. კამერები არის ძალიან მაგარი ხარისხის, რაშიც დარწმუნდება თვითონ მყიდველი. საძინებელ და მისაღებ ოთახებში მოხდა დეკორატიული ჩანართის გაკეთება ჩვენი სპეციალური მინაქსოვილის შპალიერით, რომელიც უზრუნველყოფს ზედაპირზე არა მარტო დეკორატიულ ეფექტს, ასევე უზრუნველყოფს ზედაპირი იყოს დაცული ბზარებისგან და შემდგომ მის წარმოქმნისგანაც. ანუ ეს რას გულისხმობს, რომ თუ მოხდება ზედაპირზე წარმოქმნა ბზარის, არ მოხდება ზედაპირზე მისი ჩაქეცვა ან ამოკეცვა, რაც უზრუნველყოფს, რომ დროთა განმავლობაში, წლების განმავლობაში თქვენი ზედაპირი იქნება ერთფეროვანი და არ მოხდება მისი ცვლილება. ასევე შესაძლებელია ამ არსებული შპალერის გადაღებვა ცხრაჯერ, რის შედეგადაც არ იკარგება ზედაპირზე ფაქტურა და შეგვიძლია სხვადასხვა ეფექტებიც კი დავამატოთ, როგორც არის მაგალითად მეტალიკის ეფექტი ზედაპირზე, ან ვთქვათ ბრონზის ეფექტი, ან ოქროსებრი ეფექტი. ეს საშუალებას გვაძლევს, რომ ვარირება მოვახდინოთ ერთი ფაქტურიდან სხვადასხვა ფაქტურაზე. კარის დამონტაჟების შემდეგ ჩვენ ამ კარებისთვის შევარჩიეთ BFT-ს ფირმის ავტომატიკა. BFT-ს საქმეში არის ევროპის ერთ-ერთი ლიდერი. ავტომატიკა არის ნაწარმოები 2014 წელს და გააჩნია ბევრი დადებითი მახასიათებელი. არის საკმაოდ მძლავრი, გარდა ამისა გააჩნიათ ისეთი თვისებები, როგორც არის კარის შენელება, როთა არ მოხდეს კარის დაჯახება და კარები აღჭურვილი იქნება აგრეთვე ფოტოელემენტის სენსორებით, რაც საშუალებას მიცემს მომხმარებელს უსაფრთხოდ შემოვიდეს. აღჭურვილია აგრეთვე ციმციმით, რათა მომხმარებელმა შორიდანვე დაინახოს კარის გაღება. კარები აღჭურვილი იქნება ასევე რადიოპულტით, რომლის მოქმედების რადიუსს შეადგენს 100 მეტრს. როგორც გახსოვთ, სმაილმა შეურჩია სახლს კონკრეტული ტექნიკა. და ამასთან დაკავშირებით ჩვენ აქცენტი გავაკეთეთ იმაზე, რომ ჩვენ გვქონდა ძალიან მრავალფეროვანი პროდუქცია და შევურჩიეთ შესაბამისი ოთახისთვის შესაბამისი პროდუქტი. ბრენდების მიხედვით მოვახდინეთ გადანაწილება იმ პრინციპით, თუ რომელ ოთახს რომელი მოდელი მოუხდებოდა კონკრეტულად, ანუ ვიზუალური შესაბამისობაც გავითვალისწინეთ. გარდა ამისა, გვქონდა აქცენტი იმაზეც, რომ რომელ პოზიციაში რომელი ბრენდია უფრო ძლიერი, გავაკეთეთ გადაწყვეტილება მივიღეთ ამ პრინციპით და დღეს უკვე ამ ტექნიკის მოტანა ხდება და დალაგება სახლში. პირველ რიგში მოვიტანეთ ჩასაშენებელი ტექნიკა, რომელიც უნდა ჩაშენდეს ამ ზარეულოში და რომელიც ვიზუალურად ძალიან უხდება სამზარეულოს, გარდა იმისა, რომ არის წამყვანი მსოფლიო ბრენდების პროდუქტი, რომლის ოფიციალური წარმომადგენელი გახლავთ სმაილი და გარდა ამისა, წვრილი ტექნიკა და სხვადასხვა ოთახისთვის გაკუთვნილი ტექნიკაც და სხვადასხვა ოთახისთვის ჩვენ გავაკეთეთ ტექნიკის მობილიზება, როგორც არის ტელევიზორი, როგორც არის სახლის კინოთეატრი, მაცივარი, გაზქურა და ასე შემდეგ. რაც შეეხება წვრილ საყოფაცხოვრებო ტექნიკას, ამ შემთხვევაში ჩვენ აქცენტი გავაკეთეთ Panasonic-ზე, რომელიც ერთ-ერთი წამყვანი ბრენდია აღნიშნული მიმართულებით. აქვს ძალიან ძლიერი პოზიციები, შესაბამისად ამ კუთხითაც ჩვენ სახლს შევურჩიეთ საუკეთესო პროდუქტი. ოპარტმა ჩვენი სამზარეულოს მონტაჟი დაიწყო. გამოყენებული მასალები და ტექნოლოგიები სრულად შეესაბამება ხარისხის ნიშნის პროგრამით დადგენილ ნორმებს, რასაც ადასტურებს 2011 წელს ჩატარებული ხარისხის ნიშნის პრეზენტაცია, სადაც კომპანია ოპარტს გადაეცა ხარისხის მენეჯმენტისა და უნებლობის სტანდარტის სერტიფიკატი. ოპარტი მუდმივად ანახლებს მანქანა დანადგარებს და ნერგავს მსოფლიოში აპრობირებულ ავეჯის წარმოების ახალ მეთოდებს. ოპარტმა კომფორტული და დახვეწილი დიზაინის სამზარეულო უმოკლეს ვადებში დაგვიმზადა. ქვედა და ზედა ბაზისთვის გამოყენებულია სხვადასხვა მასალა და ფერი. ზედა ბაზა წარმოადგენს MDF-ს, რომელიც შეღებილია უმაღლესი ხარისხის იტალიური ლაქსაღებავით, რაც უზრუნველყოფს მაქსიმალურ დაცულობას ზედაპირული კაწრისაგან. ზედა ბაზაზე სახელორი ჩანაცვლებულია ამომგდები მექანიზმით, ხოლო თაროს აქვს როგორც დეკორატიული, ასევე ფუნქციური დატვირთვა. სავაჭრო ცენტრმა იდეალი კარები და ლამინირებული იატაკის ფილები მოგვიტანა. სავაჭრო ცენტრი იდეალიდან მოვიტანეთ MDF-ის ლამინირებული კარები, რომელიც აწყობილია ხის კარკასზე. ზევიდან გადაკრული აქვს 8 მილიმეტრიანი MDF-ი. სხვა ანალოგებისგან განსხვავებით, არ იცვლის ზომას, ფორმას, დროის ცვალებადობის მიხედვით, როგორც იცით, ზამთარ-ზაფხულ ზოგადად პრობლემატურია კარების ზომის მიხედვით ცვალებადობა. ამ კარებს არ გააჩნია ეს პრობლემა. ჩამოკიდების მომენტში, ჩამონტაჟების მომენტში, როგორც დამონტაჟდება, რა ზომებზეც იქნება დასმული, იგივე ზომები იქნება ყოველთვის. დროის ცვალებადობა არაფერ დეფორმაციას არ გამოიწვევს ზოგადად ამ კარებში. რაც შეეხება კონკრეტულ კარს, დასამონტაჟებლად ძალიან მარტივია. გააჩნია ხმის იზოლაცია სპეციალური რეზინების საფუძველზე, რომელიც მოყვება მას კომპლექტში. კარი ძალიან ადვილად იხურება, რაც უზრუნველყოფს ადვილად მოხმარებას და დიდხანს მუშაობას. ასევე 8 მილიმეტრიან MDF-ზე გადაკრულია ზევიდან სპეციალური ლამინილი, ანუ ამას ეძახიან კარების ლამინირებას, რომელიც ჭუჭყისაგან იცავს კარს და ადვილად წმენდადია. თქვენ შეგიძლიათ ხელის ერთი მოძრაობით მარტივად გაწმინდოთ კარები, რაც არ უნდა მოეცხოს მას ზედ. ეს დამერწმუნეთ პრაქტიკულობისთვის ძალიან მნიშვნელოვანია და შემდგომ მოხმარებისთვის კარების. ჩვენ მოვიტანეთ სავაჭრო ცენტრი იდეალიდან გერმანული წარმოების ლამინირებული იატაკი, რომელიც მსოფლიოში ერთ-ერთი ცნობილი ბრენდის მიერ არის დამზადებული. ეს არის ბრენდი კრონოტექსი. ბევრმა ადამიანმა იცის ეს ბრენდი, ბევრი ადამიანი სარგებლობს ამ ბრენდის პროდუქციით. მე შემიძლია ერთი რამე ვთქვა, ეს არის უმაღლესი ხარისხის ლამინატი, რომელსაც ქარხნული ექსპლუატაციის პერიოდი 25 წელი უწერია და დამერწმუნეთ 25 წელიც და მეტიც ძლებს ეს ლამინატი. მოსავლელად ძალიან მარტივია, ანტისტატიკურია და უძლებს მძიმე დატვირთვებს. მძიმე დატვირთვებში იგულისხმება მაგალითად ქუსლიანი ფეხსაცმელით სიარული. ასევე შემიძლია ვთქვა, რომ ეს სპეციალური ჩამკეტი სისტემა გააჩნია, რომელიც დამონტაჟებას უწყობს ხელს. ამას ქვია ჩამკეტი სისტემა, ქლიქ სისტემა და ფილას იცავს ერთმანეთის განცალკევებისგან, რა პერიოდიც არ უნდა გავიდეს მონტაჟის შემდეგ. კომპანიამ ქებული კლიმატი დაამონტაჟა ბოშის ოთახის თერმოსტატი. ამ აქსესუარის მეშვეობით ჩვენ შევძლებთ დავაპროგრამოთ ოთახის სასურველი ტემპერატურა საათების მიხედვით, დღისა და ღამის რეჟიმზე, ან თუნდაც სამუშაო გრაფიკის მიხედვით. იმ დროს, როდესაც არავინ იმყოფება სახლში, გათბობის ქვაბი იქნება გათიშული. სამსახურიდან თქვენს მოსვლამდე ნახევარი საათით ადრე ქვაბი ჩაირთვება და სახლი გათბება სასურველ ტემპერატურამდე. ბოშის ოთახის თერმოსტატი მასში მოთავსებული სენსორების მეშვეობით ავტომატურად აკონტროლებს ოთახის ტემპერატურას და საჭიროების შემთხვევაში ცვლის ქვაბის სამუშაო პარამეტრებს. ეს უზრუნველყოფს მაქსიმალურ კომფორტს და საგრძნობლად ამცირებს გაზის ხარჯს. ოთახებს შორის ტემპერატურების დაბალანსებისთვის კომპანიამ ქებული კლიმატი მოგვაწოდა რადიატორის თერმოსარქველები. თერმოსარქველის მეშვეობით შესაძლებელია სხვადასხვა ოთახში განსხვავებული ტემპერატურების დაყენება. სტანდარტების მიხედვით საძინებელ ოთახებში ნორმად ითვლება 16-18 გრადუსი, სამზარეულოში 18-19, სააბაზანო ოთახში 24-26 გრადუსი. ზემოთ ხსენებული ორივე აქსესუარის გამოყენებით შესაძლებელია კომფორტული რეჟიმების და 20-30%-იანი ეკონომიის მიღწევა უკვე არსებულ გათბობის სისტემებშიც. ჩვენი სახლის დასუფთავება კომპანია სუფთა სამყაროს მივანდეთ, რომელიც 2005 წელს შეიქმნა. დღეის მდგომარეობით სუფთა სამყარო საქართველოს 100 უმსხვილეს დამსაქმებელ კომპანიას შორის 53 ადგილზეა. სუფთა სამყარო 1000-ზე მეტი თანამშრომლით დასუფთავების მომსახურებას უწევს ქალაქ თბილისისა და საქართველოს რეგიონებში მდებარე ორგანიზაციებსა და კერძო პირებს. კომპანია 2012 წლიდან ფლობს ISO 9001-2008 და ხარისხის ნიშნის სერტიფიკატებს და მომხმარებელს თავაზობს მსოფლიო სტანდარტების შესაბამის მომსახურებას, იქნება ეს ყოველდღიური, კომპლექსური, რემონტის შემდგომი დასუფთავება თუ რბილი იატაკისა და ავეჯის პროფესიონალური წმენდა, ასევე ფასადების, მინების, ფანჯრების და სხვა ტერიტორიების დასუფთავება. კომპანიაში შემოსული თითოეული შეკვეთა ინდივიდუალურად განიხილება. დეტალურად ხდება სამუშაო ტერიტორიების დათვალიერება, დასასუფთავებელი ზედაპირების შემადგენლობის შესწავლა და ამ ზედაპირებისათვის შესაბამისი სპეციალური ხსნარების და დასუფთავების საშუალებების შერჩევა. ასევე ხდება პერსონალის შერჩევა, ჯგუფის დაკომპლექტება და მისი მივლინება ობიექტზე. კომპანიის პერსონალი სპეციალურად დამუშავებული მეთოდებით და პროფესიონალური მიდგომებით წერტილოვან დონეზე ასრულებენ დასუფთავების სამუშაოებს, რის გამოც სისუფთავის უმაღლესი სტანდარტი და უსაფრთხოება გარანტირებულია. ჩვენ დავამონტაჟეთ ჰორიზონტალური ალუმინის ჟალუზი დამკვეთის თხოვნის მიხედვით, ეს არის ოქროს ფერი. დიოს აქვს ფერების ფართო არჩევანი, დიო აწარმოებს ხარისხიან პროდუქტს, რომელიც მორგებული არის მაქსიმალურად კლიენტზე, დამკვეთზე. ამ ალუმინის ჟალუზებს აქვს კიდევ ბაგირები, რომლის საშუალებითაც მას არ უკეთება მუცელი, ის გაღება დაკეტვის დროს არ ხმაურობს და მაქსიმალურად კომფორტულად გრძნობს ამ შემთხვევაში დამკვეთი თავს. დიო ასევე ამზადებს არა მარტო ჰორიზონტალურ ჟალუზებს, ჩვენ გვაქვს ვერტიკალური ჟალუზები, ჩვენ გვაქვს როლეტები, ჩვენ გვაქვს ნობლესები, ჩვენ გვაქვს ფართო არჩევანი, რაშიდაც თავად დარწმუნდებით, როდესაც ჩვენთან მობრძანდებით. ყველაზე დიდი სიახლე არის აი ეს შოურუმი. ბარისოლი არის ფრანგული კომპანია, რომელიც აწარმოებს გასაჭიმ ჭერებს. მართლა დიდი არჩევანი გაქვთ და რაც მთავარია მისაღები ფასები. სახლი მდებარეობს თბილისში, დიღომიერში, ახლად განაშენიანებულ პრესტიჟულ უბანში. სახლის საერთო ფართი 250 კვადრატული მეტრია. პირველ სართულზე განთავსებულია მისაღები ოთახი, სამზარეულო სასადილო, კაბინეტი, აბაზანა და დამხმარე სათავსოები. მეორე სართულზე სამი საძინებელი, სამი აბაზანა, სამი საგარდერობე და ოთხი აივანი. 500 კვადრატული მეტრის კეთილმოწყობილი ეზო, გამწვანებით და სარწყავი სისტემით. ეზოში განთავსებულია მანქანის სადგომი და აუზი. სახლი უზრუნველყოფილი იქნება ავეჯით, ტექნიკით, გათბობა გაგრილების და უსაფრთხოების სისტემებით. საქართველოში ყველაზე ცნობილი სახლი შესაძლოა თქვენი გახდეს. შეძენის პირობების შესახებ დაგვიკავშირდით Facebook-ზე. განათების შესარჩევად ვესტუმრეთ ახალ ნათებას, რომელიც 1999 წლიდან არსებობს ქართულ ბაზარზე. ახალი ნათება ლიდერი და ერთ-ერთი პრესტიჟული ბრენდია არა მხოლოდ საქართველოში, არამედ ამიერკავკასიაში. მას გააჩნია 15 მაღაზია სალონი თბილისსა და რეგიონებში. ახალი ნათების ქსელში წარმოდგენილია 9000-ზე მეტი დასახელების პროდუქტი. ნათურებიდან დაწყებული, საოფისე თუ არქიტექტურული განათებით დამთავრებული. სანათების ფართო არჩევანი აკმაყოფილებს მომხმარებლის ნებისმიერ მოთხოვნას. კომპანია ახალი ნათება პირდაპირ მნიშვნელობით ამართლებს თავის სახელს. ის 15 წლისაა და მუდმივად სთავაზობს თავის მომხმარებლებს სიახლეებს. კომპანიამ მნიშვნელოვანი ნაბიჯი გადადგა, როდესაც გადაწყვიტა LED ტექნოლოგიები გაეცნო ქართველი მომხმარებლებისთვის. რამდენიმე წლის წინ გვახსოვს მომხმარებელთა გაოცებული და გაღიმებული სახეები, როდესაც ისინი ვერ ახერხებდნენ ანთებულ ჭაღში ნათურის პოვნას. მაგრამ ახალი ნათების დამსახურებით დღეს ყველა მიცის, რომ ეს არის LED ტექნოლოგია. LED საშუალებას გვაძლევს, რომ ერთდროულად დავიკმაყოფილოთ ესთეტიკური და რაციონალური მოთხოვნილება, ანუ ერთის მხრივ განათება იყოს ლამაზი, მეორეს მხრივ ეკოლოგიურად სუფთა, დაახლოებით 10 ჯერ ეკონომიური და გამძლე. ყველაზე დიდი სიახლე არის აი ეს შოურუმი, ფორუმი. ფორუმის მისია იყო, რომ ყველა მოთხოვნილების და გემოვნების ადამიანი დაეკმაყოფილებინა და ჩვენი ძალისხმევით ვფიქრობთ, რომ 100%-ით შევასრულეთ ეს მისია. აქ წარმოდგენილი არის მსოფლიოში მრავალი ცნობილი ბრენდის არა მხოლოდ განათება, არამედ ავეჯი და აქსესუარები. ჩვენ გვაქვს ამბიცია, რომ გვერქვას ინოვატორი და სანდო კომპანიის სახელი. ამიტომაც ამის დამადასტურებელი საბუთი ჩვენგან გასული მომხმარებლის გაღიმებული და კმაყოფილი სახე. ახალი ნათებისა და ფორუმის შოურუმები, კონცეპტუალურად მოწყობილი კუთხეები ინსპირაციის შესანიშნავი წყაროა. საახალწლოდ კი მომხმარებელს ახალი კოლექციები, სპეციალური შეთავაზებები და რა თქმა უნდა საახალწლო ფასდაკლება ელოდება.. ბარისოლი არის ფრანგული კომპანია, რომელიც აწარმოებს გასაჭიმ ჭერებს. მისი ექსკლუზიური წარმომადგენელი საქართველოში გახლავთ კომპანია Dio. ის გამოირჩევა უნიკალურობით და მისი უნიკალურობა იმაში მდებარეობს, რომ მრავალჯერ შეიძლება მისი მონტაჟი, ჩამოხსნა, მარტივად მონტაჟდება. პირველ რიგში ჩვენ ვამონტაჟებთ პროფილებს, აქ ხედავთ დამაგრებული ალუმინის პროფილები. შემდგომ ესე იგი გამაცხელებელი აპარატურით ელასტიური ხდება ეს ნაჭერი და მაგრდება ჭერზე. და კიდევ ერთხელ მინდა აღვნიშნო, რომ ძალიან მარტივია მისი როგორც მონტაჟი, ასევე დემონტაჟი და თანაც მრავალჯერ შეიძლება ეს მოხდეს. ბელუქსში მისაღები ზონის ავეჯი უკვე შევარჩიეთ. ახლა კი სასადილო ოთახის მაგიდა და სკამები უნდა შევარჩიოთ. და სასადილოსთვის მაგიდა თავისი სკამებით. გასაშლელი გნებავთ თუ ანუ რამდენ კაცზე? სასურველია რომ იყოს გასაშლელი, მინიმუმ 6. 6 ადამიანი. მინიმუმ 6 კაცზე. ესეც გასაშლელია. სიმართლე გითხრათ, იმხელა არჩევანია რომ დავიპინე. მეც ამისთვის ვარ, რომ მაქსიმალურად დაგეხმაროთ. აი ეს მოდელიც ვნახოთ. ეს არის გასაშლელი, რომელიც არის 6 კაცზე დაკეცილი, იშლება 8-ზე. თავისუფლად ეტევა 8 ადამიანი, იშლება ძალიან მარტივად. გავშალოთ? კი, გავშალოთ. უი, მართლა კარგად იშლება. კი, ძალიან მარტივი მექანიზმი აქვს, ამ მექანიზმს ქვია butterfly მექანიზმი. ანუ ერთი კაცი გაშლის. პრაქტიკული, კი, თავისუფლად. ერთი კაცი გაშლის. აქვს ხრომირებული ფეხები, თვითონ ხის მასალა არის ზედაპირი, MDF-ი არის 3D სინთეზური შპონით. ეს ახალი ტექნოლოგიური შპონი არის. მართლა დიდი არჩევანი გაქვთ და რაც მთავარია მისაღები ფასები. ერთი კითხვა თუ შეიძლება, თუ გაქვთ თქვენ მიტანის სერვისი? კი, რა თქმა უნდა, შევთანხმდეთ მიტანის დროზე, თქვენ შეგიძლიათ შეძენილი ავეჯი ჩვენთან შეინახოთ საწყობში, თუ ამჟამად რემონტი მიმდინარეობს, ან შეგვიძლია მეორე დღესვე, ან იმ დღესვე მოგართვათ. სანამ დაგემშვიდობებით, მინდა გითხრათ, რომ ბელუქს აქვს კიდევ ერთი სიახლე, რომელიც განსაკუთრებით გაახარებს ქალბატონებს. საინტერესოა. რა სილამაზეა? ნამდვილად ბელუქსში არის სიახლე. მსოფლიოში ცნობილი ბრენდების კრისტოფელის, როზენტალისა და ვერსაჩეს ჭურჭელი და აქსესუარები და ყველაფერი სახლის დიზაინისა და ინტერიერისთვის. კრისტოფელი არის მაღალი კლასის ფრანგული ბრენდი, რომლის მომხმარებლები არიან ცნობილი დიზაინერები, მსახიობები და საპრეზიდენტო რეზიდენციები. წარმოგიდგენთ კრისტოფელის დანაჩანგალს. ჩვენ გვაქვს ძირითადად მოვერცხლი და მოოქროვილი, მაგრამ არის უჟანგავი მეტალიც. რაც აქ არის წარმოდგენილი, ეს არის თითო-თითო ექსემპლარი, მაგრამ შეგიძლიათ შეუკვეთოთ თქვენთვის სასურველი სადილის თუ დესერტის დანაჩანგალი. ასევე მაღალი კლასის გერმანული ბრენდია როზენტალი და ვერსაჩე, რომელიც შექმნილია საშუალო შესაძლებლობების მქონე ბაზრისათვის. დიდი პოპულარობით სარგებლობს ვერსაჩესა და როზენტალის სასაჩუქრე კომპლექტები, ყავისა და ჩაის სერვიზები, ასევე სასადილო თეფშები, ჭიქები. გვაქვს ასევე როზენტალის საახალწლო ხაზი, რომელიც ძალიან გაახალისებს თქვენს სუფრას თუ სახლს. ისე ერთი ახალი საჩუქარი ძალიან გაალამაზებს ჩვენ ახალ სახლს. აი ამას შევიძინ. კი ბატონო, შეგიბუთავთ ახლავე. მშვიდობაში გილოცავთ დამდეგ შობა ახალ წელს. მრავლად დაესწარით, ბედნიერებას გისურვებთ. კარგად ბრძანდებოდეთ, ნახვამდის. ბელუქსმა ჩვენს მიერ შერჩეული ავეჯი დათქმულ დროს მოგვიტანა. სახლის შიდა მოპირკეთებაც და გარე მოპირკეთებაც უკვე დავასრულეთ, არის დარჩენილი რაღაც დეტალები, რომლებზეც დღეს მუშაობენ ჩვენი ხელოსნები. დარჩენილია აგრეთვე სახლის დასუფთავება, ჭაღების მონტაჟი. პარალელურად მიმდინარეობს ჭაღების დამონტაჟება და სახლის დასუფთავება. ისევე როგორც ყველა მშენებლობაზე, აქაც იყო რაღაც პრობლემები. ბედნიერი ვარ, რომ ყველაფერი კარგად გადაწყდა და სახლი დასრულებულია თავის ვადებში. სახლის პრეზენტაციამდე რამოდენიმე საათია დარჩენილი. პარალელურად მაფია ლაუნჯი ემზადება ჩვენი სახლის სტუმრების გასამასპინძლებლად. მაფია ლაუნჯი ეს არის ადგილი, სადაც შეგიძლიათ დააგემოვნოთ უგემრიელესი კერძები. რაც შეეხება კონკრეტულად კერძებს, ჩვენთან მზადდება იაპონური და იტალიური სამზარეულო. ჩვენი პრიორიტეტია მაღალი ხარისხი და დაბალი ფასები. კონკრეტულად ჩვენთან მზადდება ერთმეტრიანი პიცა, თბილისში ჯერ ესეთი არსად არ ყოფილა. გვაქვს უგემრიელესი სუში, იაპონური როლები, გვაქვს მიტანის სერვისი, ჩვენთან კეთდება ძალიან ხშირად კორპორატიული საღამოები. გვყავს დიჯეი, რომელიც არის ორშაბათიდან კვირის ჩათვით, ანუ ყოველთვის უკრავს საღამოს 6 საათიდან 11 საათამდე. ვურჩევდი ყველას მოვიდეს მაფიაში და დააგემოვნოს უგემრიელესი კერძები. სახლი მზად არის სტუმრების მისაღებად. კომპანია აკვალაინი ვინივერიას ღვინით გაგვიმასპინძლდა. მე მინდა მივულოცო დღევანდელი დღე პროექტის ორგანიზატორებს. ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი იყო საქართველოს ტელესივრცეში. ლაივში ხორციელდებოდა ამ ბრწყინვალე მშვენიერი სახლის მშენებლობა, რაშიც კომპანია დიო. ძალიან მნიშვნელოვანი წვლილი შეიტანა. ჩვენი დამონტაჟებულია აი ეს მწვერვალე ფანჯრები. ვულოცავ კიდევ ერთხელ პროექტის ორგანიზატორებს და ვუსურვებ წარმატებებს და კიდევ მომავალ წარმატებულ პროექტს. პირველ რიგში მინდა მოგილოცოთ სახლის დასრულება, საკმაოდ ესეთი ლამაზი და წარმატებული პროექტის ფინიში და სახლის მომავალ მფლობელის მიმართ მაქვს ძალიან თეთრი შური, იმიტომ რომ ძალიან ხარისხიან სახლში მოუწევს ცხოვრება რა. ასე კარგად მე მინდა ვისარგებლო შემთხვევით და სრულიად საქართველოს მივულოცო ჰაიდელბერგ ცემენტის სახელით ახალი წელი და შობა. პირველ რიგში მინდა მოგილოცოთ პროექტის წარმატებულთი დამთავრება. იმედია ესეთი ლამაზი სახლი იქნება ჩვენს მიერ ლამაზად დაცული. გილოცავთ სახლის დასრულებას, მართლაც ძალიან ლამაზი სახლი გამოვიდა და მე პირადად ძალიან მომეწონა და ძალიან ვამაყობთ, რომ სახლი აშენებულია რუსთავის მეტალურგიული ქარხნის არმატურით. სმაილი ვულოცავს სახლის დასრულებას, ჩვენ თავიდანვე დიდი სიამოვნებით ჩავერთეთ პროექტში და ჩვენი მოლოდინები იყო დიდი და დღეს მოხარული ვართ, რომ ეს მოლოდინები კიდევ უფრო დიდი გადაჭარბებით შესრულდა. ჩვენი კომპანიისთვის ზოგადად ძალიან სასიამოვნოა ესეთი ტელეპროექტები რომ არსებობს და მივესალმებით და გილოცავთ პირველ რიგში ახალ წელს. კომპანია კნაუფი გილოცავთ დამდეგ ახალ წელს, გილოცავთ პროექტის წარმატებით დასრულებას და როდესაც პატრონი გამოუჩნდება ამ სახლს, აი იმ პატრონსაც ვულოცავ, იმიტომ რომ ნამდვილად ყველაზე ენერგოეფექტური სახლს შეიძენს აი ამ გარშემალად 50 კილომეტრის რადიუსში. პირველ რიგში მინდა რომ ასეთი ბევრი პროექტი განხორციელებული იყოს ჩვენთან საქართველოში, იმიტომ რომ ამ პროექტმა აჩვენა ის ხარისხი, რისთვისაც ჩვენ აქ ვართ და რისთვისაც ჩვენ ეს განვახორციელებთ. და დარწმუნებული ვარ, რომ მფლობელი ძალიან ისიამოვნებს აუზით. სამთო კომპანია პანამა პელტის სახელით პირველ რიგში მინდა მოგილოცოთ ასეთი წარმატებული პროექტის დასრულებას. მინდა სრულიად საქართველოს მივულოცო ახალი წელი, დამდეგი შობა. მომავალი მფლობელი ნამდვილად იცხოვრებს ეკოლოგიურად სუფთა, ენერგოეფექტურ სახლში. სავაჭრო ცენტრი იდეალი, მოგილოცავთ პროექტის დასრულებას და გილოცავთ დამდეგ ახალ წელს. მოგილოცავთ ასევე პროექტის წარმატებით დასრულებას. სავაჭრო ცენტრი იდეალის პროდუქცია იდეალურად მოერგო ამ პროექტს, მის ექსტერიერს და მის ინტერიერს. კომპანია გლასვორქი გილოცავს სახლის დასრულებას. გისურვებთ ბედნიერ შობა ახალ წელს. გილოცავთ ამ შესანიშნავი პროექტის დასრულებას, კომპანია ოპარტის გუნდი მომავალშიც გაგრძელებს თქვენთან სიამოვნებით თანამშრომლობას. პირველ რიგში მინდა მოგილოცოთ პროექტის წარმატებით დასრულება, რაშიც აქ მყოფ ყველა კომპანიას მიუძღვის ძალიან დიდი წვლილი, მათ შორის ერთ-ერთი არის კომპანია ბელუქსი, რომელმაც უზრუნველყო მისაღები ავეჯით ეს მშვენიერი სახლი. კომპანია ახალი ნათება გილოცავთ პროექტის წარმატებით დასრულებას, რაც მთავარია ძალიან ხარისხიანი და ლამაზი შედეგი დაიდო და ჩვენ მოხარული ვართ, რომ სწორად შერჩეული და ხარისხიანი განათებით ჩვენი წვლილი შევიტანეთ ამ პროექტში. პლან პერფექტოს სახელით მინდა მიულოცო მაყურებელს დამდეგი შობა ახალი წელი. ვუსურვო ყველაფერი საუკეთესო და დიდი მადლობა მოუხადო იმისათვის, რომ მთელი 4 თვის მანძილზე ჩვენთან ერთად იყვნენ და აკვირდებოდნენ სახლის მშენებლობას. აუზი 7950 ლარი. თაბაშირ მუყაო, ტბოიზოლაცია დეკორატიული ლესვა 37259 ლარი. დაცვის სისტემები 4773 ლარი. შპალერი, საღებავი 1391 ლარი. ავტომატური ჭიშკარი 2650 ლარი. საყოფაცხოვრებო ტექნიკა 13956 ლარი. სამზარეულო 2800 ლარი. ლამინირებული იატაკი, კარები, აბაზანის აქსესუარები 8994 ლარი. გათბობა 8000 ლარი. ვენტილაცია 450 ლარი. წყლის და კანალიზაციის მილები 1142 ლარი. სანტექნიკა 2800 ლარი. ბარისოლის ჭერი 1840 ლარი. ჟალუზი 1500 ლარი. სანათები 1782 ლარი. ავეჯი 12930 ლარი. პლანეტ პერფექტოს მომსახურება 7330 ლარი. სულ დახარჯულია 358 999 ლარი და 70 თეთრი.